მოგესალმებით. დღეს უსმენდით ირაკლი კობახიძის ბრიფინგს, იმასთან დაკავშირებით, თუ რა გადაწყვეტილება მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ. მან ბევრი ისაუბრა იმაზე, რომ თქვენ ვერ მიიღებთ მონაწილეობას საკომიტეტო, უბრალოდ საპარლამენტო სამუშაო ჯგუფებში, ამერია ყველაფერი. თანამდებობებს არ მიცემს. კი ბატონო, მაგრამ ამაზე ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა თავადაც უარს ამბობს, იმის მიუხედავად, რომ პარლამენტში შედიხართ, მაგრამ ხელს არ აწერთ შარლ მიშელის დოკუმენტს. მოდით მოусმინოთ კიდევ ერთხელ, რა თქვა ირაკლი კობახიძემ და შემდეგ თქვენი შეფასება მოусმინოთ. კი ბატონო. ეს გადაწყვეტილება არის მათი მარცხის საბოლოო გაფორმება. 6 თვის მანძილზე ისინი ახორციელებდნენ საბოტას ლეგიტიმურად არჩეული პარლამენტის წინააღმდეგ. ისინი იმუქრებოდნენ პარლამენტში არ შესვლით, თუმცა საბოლოოდ მოუწიათ უკან დახევა და პოლიტიკური კაპიტულაციის გამოცხადება. ამბარდიამ ვერც ერთი თავისი პირობა ვერ შეასრულა. ვერ დამიჯერთ, არ გამოვალ და არ შევალ დასულდა დაჯერით, გამოსვლით და შესვლით. მოძრაობის პარლამენტში შემოსვლას პარლამენტის ფუნქციონირებისათვის არავითარი ღირებულება არ აქვს. ამ პოლიტიკურ ძალას არ აქვს არავითარი რესურსი დემოკრატიული სისტემის ფუნქციონირებაში რაიმე დადებითი წვლილი შეიტანოს. იმ პირობებში კი, რომ ისინი პარლამენტში შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერის გარეშე შემოდიან, პარლამენტში მათ ყოფნას არავითარი ფორმალური ფასიც კი არ აქვს. თუ ნაციონალური მოძრაობა მიშელის დოკუმენტს გონივრულ ვადაში არ მოაწერს ხელს, ისინი მონაწილეობას ვერ მიიღებენ ვერც ერთი სამუშაო ჯგუფის მუშაობაში, რომელიც მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებული გადაწყვეტილების მოსამზადებლად არის შექმნილი ან მომავალში შეიქმნება. გარდა ამისა, თუ მიშელის დოკუმენტს გონივრულ ვადაში ხელი არ მოეწერება, ისინი ვერ ისარგებლებენ ვერც ერთი პრივილეგიით, რომელსაც ეს დოკუმენტი ოპოზიციური პარტიებისთვის ითვალისწინებს. დარწმუნებული ვართ, ნაციონალური მოძრაობა საბოლოოდ ამ შემთხვევაშიც მოუწევს უკან დახევა და მიშელის დოკუმენტზე ხელის მოწერა. პირველ რიგში, რაც შეეხება გონივრულ ვადას, როდის ამოიწურება ეს გონივრული ვადა, ამას გაიგებთ ჩვენგან ეს ერთი. თქვენ უსმენდით ირაკლი კობახიძეს, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას ერთგვარად ვადები დაუწესა, მაგრამ ეს ვადები როდის ამოიწურება, მე თვითონ ვიტყვი თავადო. რას უპასუხებდით ბატონ ლევან, თქვენ დამატებით მაყურებელს ვეტყურა დავით სერგენკომ, თქვენი გადაწყვეტილება შეაფასა როგორც არათანმიმდევრული. ხო, პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. კარგი იქნებოდა ბრიფინგს რომ აწყობს ესეთ თემებზე კობახიძე, სხვა მიმართულებით ბევრად ადეკვატური იყოს. აი რვა თეთრით რომ თბილისელებს გაზი გაუძურდათ ბუნებრივი აირი, მაგალითად ამაზე ატარებდნენ ბრიფინგებს, ამ ადამიანებმა ეს როგორ უნდა გადაიხადონ? ან მაგალითად სამილაირო გახდა საწვავი და ადამიანებს უჭირთ გადაადგილება და საწვავის ფასის ზრდა იწვევს პურის გაძვირებას და სხვადასხვა პროდუქტების გაძვირებას. აი ამაზე ატარებდნენ ბრიფინგს. აი ადამიანებს რომ უჭირთ სესხების გადართა, მაგალითად სამუშაოები რომ დაკარგეს, შემოსავალი რომ არ აქვს, ამაზე რომ აკეთებდნენ ეს ბრიფინგს და მუდმივად აი ესეთ ლაყბობაში არ შედიოდეს ხოლმე კობახიძე, უკეთესი იქნებოდა. აი რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებას და თურმე ჩვენ თურმე თანამდებობებს არ მოგცემს უკაცრავად, არც ინტერესი არ გვაქვს შესაბამისად ამ დოკუმენტს ჩვენ არ უერთებით, მათ შორის ამინისტრიის გამო და არ ვაპირებთ რაიმე ძალაუფლების გადანაწილებას საქართველოს ძმასთან. ცხადია, მათი დღევანდელი განცხადება ცხადყოფს, რომ რაღაცა გულზე მალამოდ ნამდვილად არ დაედოთ ახლა ის, რომ 33 ნაციონალური მოძრაობის წევრი ოპოზიციონერი პირობითად შევაიგე და კონკრეტულ დისკომფორტ შეუქმნის ამ ადამიანებს. ფაქტია, რომ დღევანდელმა დღემაც ეს ნატლა დაჩვენა მათი განცხადებებიდან, ეს კარგად ჩანს. რაც შეეხება რაღაცა დოკუმენტზე ხელს მოვაწერთ, არ მოვაწერთ, ჩვენ ჩვენი გადაწყვეტილება უკვე გავასაჯაროვეთ, თქვით რომ ამ დოკუმენტზე ხელს ვერ მოვაწერთ, ამ პასუხისმგებლობას ვერ გავიზიარებთ. დიდი მადლობა გადაუხადეთ მათ შორის ჩვენ ევროპელ ასე ვთქვათ დიპლომატებს, რომლებმაც ამ დოკუმენტის შექმნაში მონაწილეობა მიიღეს, მხარის დაუჭირეს, ხო, თავის დროზე ოპოზიციას და თუ ვინმე უკან დაიხია და თუ ვინმეს მართლა დოკუმენტზე ხელის მოწერა მოუწია, ეს არის ქართული ოცნება, რომელმაც პოლიტიკურ პატიმრებს მოაწერა წერა, ხო, ხელი და უკაცრავად ეს ადამიანები იყვნენ, ვინ ჯიხს იტყამდნენ კერძზე და ამბობდნენ, რომ არანაირი ვადამდელი არჩევნების შესახებ ჩანაწერი არ იქნებაო, მაგრამ ამ დოკუმენტში შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ნახოს, რომ 2022 წელს ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით კონკრეტული ჩანაწერია, ასე ვთქვათ, შესული, ხო, ეს რამდენად მოგწონს 53% არ მოგწონს, ეს კიდევ სხვა საკითხია, თუმცა ის, რომ მათ ვადამდელი არჩევნების, ასე ვთქვათ, ჩანაშვას დაკავშირებით აღიარება მოუწიათ, ფაქტია, მათ პოლიტპატიმრების აღიარება მოუწია და ხელის მოწერათ მოუწია, ამაზე ესეც ფაქტია და ახლა უპრეცედენტო რამე მოხდა, ხო, ევროკავშირმა გადაიხადა გამოსასყიდი, ეს არ არის გირავა ახლა და ევროკავშირი რომ მთელი ასე ვთქვათ ევროპული დიპლომატები რომ იმას რა ქვია კრიმინალს არ უხდიან რაღაცა გამოსასყიდს, მე მგონი ყველა მოქალაქისთვის ცხადია. ამიტომ ეს პრობლემები რაც ჩვენ გვაქვს ახლა და ასე მყისიერად რომ რეაგირებენ, გუშინ განცხადება გაავრცელა ქართულ მოძრაობამ, დღეს ბრიფინგი მოგვიწყო უკაცრავად, მაგრამ ქვეყანაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პრობლემებია და მათი ვალდებულება მოქალაქეებს ასე
ასკვათ მიხედონ ხო და მარკეტილ დღეობაზე იზრუნონ. კი ბატონო, ირაკლი კობახიძესულ რამდენიმე წუთში თქვენი მომავალი ფრაქციის თავმჯდომარე ხატია დეკანოიძე უპასუხებს, რასაც მაყურებელს რასაკურველია პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ. იქამდე კი ირაკლი კობახიძემ ასეთი რამეც თქვა, დოკუმენტი ახსენა თქვენ ხელს არაწერენ ამნისტიის ჩანაწერს, რაც ნიშნავს იმას, რომ მიშელის დოკუმენტ შეესაბამება სინამდვილეში ჩვენი კანონ პროექტებს. მე სიმართლე რომ გითხრათ, ამ წინადადების შინაარსი ვერ გამოვიტანეთ თქვენ თუ გაიგეთ. არა, არ ვიცი, მართლა კიდევ ამოფრა ეს კაცი დაკავებული ლაყბობით მუდმივად. ეხლა დღესაც რო გამოვიდა და გონილად ჯერ მოიცო, ვიცი ვადა, მაგრამ არ გეტყვითო ხო ერთი მაგათ ხო, მაგრამ როდის შესაძაც ჩვენ გადავწყვეტთ ხო? მე რაღაცა ვადა მოგცა რაღაცა, არ ვიცი, ირაკლის ურჩევნია მე მგონი რომ საქმეს მიხედოს, მაგალითად გზაში რომ მოდიოდი კიდევ ერთხელ ვეცნობოდი, რკინიგზამ პირველ კვარტალში 54 მილიონი ლარი იზარალა. ეს არ არის ცარიელი სიტყვები და ადამიანები რომ გვიყურებენ ახლა და გაჭირება აწუხებთ და სამუშაო ადგილები არა აქვს და მათ შორის რაღაცა კიდევ გადასახადები უძირდებათ პირდაპირ კავშირშია იმასთან რომ აი მაგალითად ერთი სექტორი ავიღეთ აგერ და გეუბნებით რომ პირველ კვარტალში 54 მილიონი ლარი ზარალი ნახა. ამაზე აკეთებდეს ბრიფინგებს და რეაქციები ქონდეს უკეთესი იქნებოდა. კი ბატონო, სწორედ ამ ადამიანებს შორის არიან თქვენი ამომრჩევლებიც მათ შორის რომელთა ნაწილი სკეპტიკურად არის მიუხედავად გამოკითხვისა და იქ უმრავლესობა ემხრობოდა იმას რომ ნაციონალურ მოძრაობას გაეგრძელებინა თავის ბლოკთან ერთად საპარლამენტო საქმიანობა არიან ადამიანები რომლებიც სკეპტიკურად არიან გაწყობილი იმ გადაწყვეტილების ირგვლივ რომ თქვენ პარლამენტში შედიხართ. რა ეტყოდით ამ ადამიანებს? თუ კი თქვენ საკომიტეტო თქვა თანამდებობებზე უარს ამბობთ, იქნება ბრძოლა, გასაგებია. და ეს თქვა გუშინი კამელიამაც არაერთხელ თავის ბრიფინგზე, რომელიც პოლიცაბჭოს შემდეგ გამართა, მაგრამ როგორ გესახებათ საპარლამენტო საქმიანობა? აი რას აკეთებთ? მოდი პირდაპირ გეუბნები. აი რა იცლება ამომრჩევლისთვის? აი ამას გეკითხებით. რუტინულ საქმიანობას მე ვერ ვხედავ. ხა ამ პარლამენტში რომ გითხრათ რომ კონკრეტული საკითხების გადაწყვეტა შეიძლება მოქალაქეების საკეთილ დღეოდ მოგატყუებთ, თუმცა ის რომ ქართული ოცნება ვაი ძულოთ. უკაცრავად ეთერებში ეს ხალხი არ დადის. მათთან ლაპარაკი ფაქტობრივად შეუძლებელია, ხო? ერთადერთი არის საპარლამენტო ტრიბუნა, სადაც შეგვიძლია რომ აი პირდობიდან პირობიდან ერთი ერთზე ვესაუბროთ მათ შორის კონკრეტულ საკითხებზე და იგივე მაგალითად ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან დაკავშირებით დრო იძახიან ჩაწიქციკებული კანონპროექტი, ეს ხო ესე არის, ხო? სრული სიგიჟეა, ხო? იქნება არჩევნებამდე რაღაც კიდევ ისე გამოვთხუოთ ამ ხალხს და დავათმობინოთ, რაც მოგცემ შესაძლებლობას რომ არჩევნებზე ნაკლები გაყალბების შესაძლებლობა იყოს. უკაცრავად, მაგრამ მათ შორის ჩვენ არ შეძლოთ პირობიტად ვამბობ. მე რამდენ ჯერ მიახსენე, ჩვენ არ გვეყოლებოდა 2000-3800 საარჩევნო უბანზე კომისიის წევრი. ჩვენ არ გვეყოლებოდა წარმომადგენელი. ანუ ეს დისკომფორტები და ეს პრობლემები შეგვექმნება. მათ შორის იმ ადამიანებმაც პირობიტად ვინც სკეპტიკურად უყურებს, მათთვისაც ხომ მნიშვნელოვანია რომ ჩვენ არჩევნებში ხმები დავიცვათ. ანუ ცალი როცა კომისიის წევრი ყავ და მაშინ გადაგვიწერეს ოქმები და კომისიის წევრი და წარმომადგენელი ვარ გვეყოლება საარჩევნო უბანზე, მაშინ საერთოდ რა აზრია არჩევნებს? ხო პირდაპირ ვთქვა. მოდი მაშინ პირდაპირ ვთქვა. ხო მაშინ არჩევნებში პარტია რომელიც პარლამენტში არ შედის არ ეყოლება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში წარმომადგენელი. კი, ჩვენ ამ დრომდე ჩვენ არ ყავს ახლა მაგალითად ცესკოში წარმომადგენელი არ ყავს, ოლქებში წარმომადგენელი ვერ გვეყოლება და შესაბამისად ვერ გვეყოლება არის სამი ალბათობა რომ ვერ ყოლოდა კომისიის წევრები და ვერ ყოლოდა პლუს ამას წარმომადგენლები. ეს ხომ ანუ პირდაპირ არჩევნების ასე ვთქვათ ის რეფერენდუმთან დაკავშირებით ხომ დავიცვათ. ჩვენთვის მათ შორის იცვლება ის რომ თქვენ უფრო მყარად იქნებით თვითმმართველობის არჩევნები ზე წარდგენილი. მაგ იმიტომ რომ გეყოლება წარმომადგენელი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია კი არჩევ ეს რეფერენდუმი რომელიც 53%-იანია და ჩვენ ამაზე ხელი ხომ არ მოვაწერეთ. ჩვენ არ ვიზიარებთ ამას, მაგრამ ამ ბრძოლის ასე ვთქვათ ხასაც ხომ ვიყენებთ, გულისხმობ არჩევნებს და რეფერენდუმს და ჩვენ აუცილებლად ყველა მერთად უნდა შევძლოთ რომ ქართულ ოცნებას მოუწიოს რიგაში არჩევნების დანიშნვა 2022 წელს, რაშიც ფაქტობრივად დარწმუნებული ვარ, რომ ბრძოლისთვის მჭირდება ჩვენ ატრიბუტები, მჭირდება კომისიის წევრი, მჭირდება წარმომადგენელი პარლამენტში პირობიტად. აი ამ რეალობიდან გამომდინარე, როცა უკვე პარლამენტი მრავალპარტიულია, როცა უკვე კონსტიტუციის ცვლილებად შეუძლიათ, ხო ფიქრობ რომ ჩვენ იქ დამატებით დისკომფორტი უნდა შეგვნათ ქართულ ოცნებას და დღევანდელი გაცხადება იმის, რა ქვია, კობახიძეს ხომ ცხადყოფს რომ არ გიჟდებიან ახლა კომენტარები თამას გულის ხოთ? მათ შორის ადგილზე უკაცრავად მათ დღეს არა კანონს რო შევაცვლებინებთ ახლა და პირობიტად ადამიანებზე ზრუნველს გავხდი, იგივე ბექაუდიშარიას ან კობახიძეს ან ვორცკის, რა თქმა უნდა ეს ასე არ იქნება. თუმცა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელზეც დისკომფორტი არ აქვს, აი ახლა რასაც საუბრობდი, ეს კაცი ხო ბრიფინგებს ატარებს ჩვენზე ნაციონალურ მოძრაობაზე. გაჭირობაზე რატო არავინ არ საუბრობს? აი კონკრეტულ პრობლემატიკას დავაბრუნებთ. ეთერის გარდა ერთ-ერთზე მათ ვერ ვესაუბრებით. მათ შორის მათმა მხარდამჭერებმა ხომ უნდა მოისმინონ მათი პასუხი, რომ აი 3 ლარი რატო გახდა საწვავი, როცა ლარი მიქონდა მიშას ჯიბიდან? აღარ არის მიშა, სად არის ეს ლარი? ლარი კი არა, 2 ლარი რატო ემატა საწვავს კაცო? რატო გახდა 3 ლარი? 8 თეთრი რატო გაძვირდა ბუნებრივი აირი? ხო იძახოთ და ბიძინა ივანიშვილო კი არ განახევდა, მე 13 ფასი იქნება
იმიტომ ამასაც მე ხო არ ვამბობდია რა ამას ხო ბიძინამობდა ამაზე კითხებს ანუ ერთ-ერთზე პირდაპირ მათ შორის ქართული ოცრების აღორჩევას ხო უნდა მოისმინოს ამ ხალხის პოზიცია ან ხო შეიძლება რომ გადავიდეთ იმ რეჟიმში რაღაცეა და ვაიძულოთ რომ ჩვენზე კი არ უნდა იფიქრონ ამდენი ჩვენ ვიფიქრებთ მათ მოშორებაზე ამ იმაზე რა ქვია შემოდგომაზე აუცილებლად მაგრამ მანამდე ამ ხალხმა რაღაცეა ხო უნდა იზრუნოს იმაზე რა ქვია ხალხზე ხო ანუ დღეს კიდევ საუბრობდით იმაზე რა ქვია მერია რაღაცა ტენდერებს აცხადებს განათებასთან დაკავშირებით რაღაცა 30 მილიონს ხარჯავს იქით რკინიგზაში 54 მილიონი დავკარგეთ იქით შემოსავალი ან არმანიას 12500 ლარი აქვს შემოსავალი და ხალხი არის გაღარიბებული არავინ არ საუბრობს იმ პრობლემებზე რომლებიც ყოველდღიურად აწუხებს ჩვენ მოსახლეობას მათ შორის ამისთვისაც მნიშვნელოვანია კი აი მე პირადად რკინიგზასთან დაკავშირებით ასეულობით მილიონი ლარი ზარალზე გავდივართ მეგობრებო და ეს ზარალი და ეს ყაჩაღობა ნიშნავს იმას რომ გვაკლდება ჩვენ აი მოქალაქეებს აკლდებათ აი ეს უკაცრავად პანდემიის და ჩაკეტილობის გამო ხდება რა რკინიგზასთან დაკავშირებით არა რკინიგზა პანდემიამდე 300 მილიონი ლარი ზარალზე ეხლა კი 54 მხოლოდ პირველ კვარტალში თათა რა პანდემია კაცო ხალხებში იმედო ძარცვავენ რელსებს იპარავენ კაცო იქ და მისი ხელმძღვანელი დინმე ფერაძე რომელიც არავინ არ იცის 18000 ლარი აქვს შემოსავალი და რაში რომ 300 მილიონი ლარი დაკარგა რკინიგზამ 54 მილიონი ლარი ზარალი ახლა ნახე და ეს კაცი მდიდრდება იმაში რომ ესე იგი რკინიგზას შემოსავლები აღარ აქვს და ამასობაში რიგითი რკინიგზელის ანაზღაურება არის 300 600 800 მაქსიმუმ 1200 ლარი და ამ კაცის ანაზღაურება არის 18000 ლარი გაძაცვლეს რკინიგზა ჩაბძანით რუსთავში მე მათ შორის აი თქვენ ტელევიზიასთან ერთად რამდენჯერმე ვიყავით სიუჟეტებით გავაკეთეთ მთელი რკინიგზის რელსები მიაქვს და ასაწყობებენ რუსთავში და რა ვიცი ჯართა ტყიდიან მე მგონი კაცი შვილი პასუხისმგებელი ამაზე არ არის კი ბატონო რამდენიმე საკითხის გავლამდი და რა თქვენთან მოვასწრო მათ შორის ფასილიტატორი ელჩების მიერ გუშინ გავრცელებული განცხადება წავიკითხო მცირე ამონარიც ამ მიმართვიდან და შემდეგ თქვენ კომენტარს მოისმენთ ეს კიდევ ერთი პოზიტიური ნაბიჯია საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისაკენ და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებს მოუწოდებ თავიანთი მანდატები კონსტრუქციულად გამოიყენონ თუმცა ძალიან წუხართ რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს არ გამოიყენა შესაძლებლობა რომ შეერთებოდა სხვა საპარლამენტო პარტიებს და 19 აპრილის შეთანხმებისათვის ხელი მოეწერა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სხვა არჩეულ პარტიებთან ერთად თანაბრად პასუხისმგებელია რომ კონსტრუქციულად ჩართოს პარლამენტის მუშაობაში პოლიტიზებულად აღქმული მართლმსაჯულების საკითხების მოსაგვარებლად ამბიციური საარჩევნო და სასამართლო რეფორმის განხორციელებისათვის ხმის მისაცემად და ზედმიწევნით განსახილოდ პარლამენტში ძალაუფლების გადანაწილებაში მონაწილეობის მისაღებად ბევრ სხვა პრიორიტეტს შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო არისო წერენ მიმართვის ავტორები მე კითხვა დავსვიხატია დეკანოიძის ბრიფინგამდე ელჩების მიერ გავრცელებულ გუშინდელ მიმართვაზე ერთის მხრივ გიწონებენ მოკლედ გადაწყვეტილებას მაგრამ მეორეს მხრივ წუხან რომ ხელს არ აწერთ 19 აპრილის შეთანხმებას თქვენი პასუხი როგორია და თუ ქონდათ დიპლომატებთან რაიმე მინდა გადავხადო ყველა ჩართულ დიპლომატს რომელმაც ანუ ამ ყველაფერში მონაწილეობა მიიღეს თუმცა ჩვენ კონკრეტულ პასუხისგებლობას ქვეყნის შიგნით ან პოლიტიკურ ველზე ჩვენ თავად ვღებულობთ უკაცრავად მაგრამ პოლიტიკურმა პარტიამ გადაწყვიტა რომ ჩვენ მათ შორის ამნისტიაზე ჯალათების შეწყალებაზე პასუხისგებლობას ვერ ავიღებთ მათ შორის ამ დოკუმენტში დღეს ფაქტობრივად თათა მოდი ისიც ვთქვათ რომ თავად იგივე ელჩები აცხადებენ რომ ქართული ოცნება უკვე არ ღვევს მაგ შეთანხმებას სასამართლოსთან დაკავშირებით უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებით ძალიან კაცრი და მნიშვნელოვანი განცხადება მაგარგეულზე ნახეთ ეს ხომ ცხადია რომ მათ უკვე დაარღვიეს ფაქტობრივად უკვე დაარღვეულზე იქ ამნისტია წერია ამიტომ უკვე დაარღვეულ დოკუმენტაციაზე ჩვენ ხელს ვერ მოვაწერთ მიუხედავად ჩვენი უდიდესი პატივისცემისა მიშელისა დენიელსონისა ჰარცელისა თუ დეგნალისა ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს და მოკლედ მინდა გამოვეხმაურო ხატიასაც და კობახიძეს. რა თქმა უნდა, ჩვენი თავარია ერთდროულად. ხო. ჩვენი თავარი ამოცანა არის თაშიც, ბარშიც, რაც ნიკამ თქვა, ბრძოლა. ამ ოქტომბერში ჩვენ თავარი არის გამარჯვების სტრატეგიით შევიდეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და ეს კრიმინალური ბანდა როგორმე ჩამოვაშოროთ ქვეყანას, რატომ? იმიტომ რომ აი, რასაც საუბრობდი რამდენიმე წუთის წინ, ყოველდღიურად ადამიანებისთვის არის გაუსაძლესი, როცა აი ესეთი კრიმინალური ბანდა და ნაცვლად იმისა, რომ ადამიანების საჭიროებებზე რეაგირებდნენ, რეაგირებენ რა ზრო, ნაცვლად მოძრაობას თანამდებობას არ მიცემთ, ვინ შეეყვეცა, ვინ თხოვა, მართლა მეცინება, ყველა თავისნაირი გონიათ, ეხა მაგათ გონიათ, რომ ჩვენ ან კომიტეტის რაღაცა თავმჯდომარეობა უნდა ვინმეს, ან ხელმძღვანელობა, ჩვენთვის არის ამათ
დამატებითი ინსტრუმენტი, მათ შორის კომისიის წევრები, წარმომადგენლები და მათ შორის დადასტურდა ბრიფინგითაც, რომ სერიოზული დისკომფორტი იგრძნო კობახიძემას და ქართულ მოუწევებს მათ შემდეგ, რაც ოპოზიციიდან ასე ვთქვათ ყველაზე დიდი ჯგუფი 33 ადამიანი შევიდა პარლამენტში. ნახოთ უკვე რა იქნება დაახლოებით ორ კვირაში, როცა სასესიო კვირიდან თქვენი 33 დეპუტატის სიით შეუერთდებით საპარლამენტო საქმიანობას და საუბრის დასასრულს აუცილებლად მინდა კითხოთ ოპოზიციურ ერთობაზე, რომელზეც გუშინაც იყო საუბარი. ნიკა მელიამ თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ივანიშვილს ამ კომფორტს ვერ შეუქმნიან, რომ ოპოზიცია არ იყოს მის წინააღმდეგ ერთიანი. დღეს კი გიგა ბოკერი, ევროპული საქართველოს ლიდერი, გამოვიდა ინიციატივით და მან თქვა, რომ ამ კვირაშივე უნდა დაიწყონ ოპოზიციურმა პარტიებმა საუბარი და მსჯელობა იმაზე, რა ფორმით და როგორი კონსოლიდირებით იქნებიან ისინი წარდგენილი თვითმმართველობის საბჭოზე. თქვენი შეფასება? პატა მანჯგალაძის კომენტარს მაყურებლისთვის ჩვენ მოვასმენთ რამდენიმე წუთში, მაგრამ მან თქვა, რომ მისთვის მიუღებელი არის ნაციონალურ მოძრაობასთან, ან სტრატეგია აღმაშენებლისთვის და ცალსაკე პარტიები უფრო მეტ ხმას იღებენ. რეალობაში ყველა პასუხისმგებლიანი ოპოზიციონერი, მიუხედავად მათი პირადი შეხედულებებისა, მიუხედავად მათი პირადი დამოკიდებულებებისა, რა თქმა უნდა, უნდა დადგეს საკუთარ ვიწრო პარტიულ ინტერესზე უფრო მაღლა და შესაბამისად ჩვენ ვიფიქროთ ერთიანობაზე, ერთიან სტრატეგიაზე. თუ ვინმე, რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი ამბობს და უყვება მოსახლეობას, რომ ის მარტო დაამარცხეს ბიძინა ივანიშვილს, ეს არის ტყუილი და ეს ადამიანები ნაცარს აყრიან ჩვენს მოქალაქეებს თვალში. ამიტომ მნიშვნელოვანია, მათ შორის კიდევ ბოკერიასთან და სხვა პარტიებთან დაიწყოთ კონსულტაცია. ყველასთან, ჩვენ ნაციონალურ მოძრაობა მუდმივად ამ რეჟიმში ვართ, რომ ჩვენ მზად ვართ ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ და იმისთვის, რომ სწრაფად დავასრულოთ ეს რეჟიმი ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფთან ვითანამშრომლოთ, მიუხედავად ჩვენი პირადი დამოკიდებულებებისა. ჩვენი პირადი დამოკიდებულები არის გვერდზე გადასადები, იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესებიდან უნდა ამოვიდეთ. ქვეყნის ინტერესი არის კრიმინალური ბიძინა ივანიშვილის ოცნების დასრულება. კი ბატონო.